დავუბრუნდეთ ამანაც. ვნახოთ რა დევს. ერთი ცალი რაღაცა, ორი ცალი, როგორც ვთქვი, სამი ცალი რაღაც დევს სულ. დავიწყოთ ყველაზე დიდით. ნუ აი ესეთი რაღაცა არის. და აი ესეთი რაღაცები მოყვა. და რა, კარტია? რაღაცა კარტი მოყვა ხალხო. ანუ მატერია ესეთია. რები აწერია? მე მგონი ენის სასწავლებელია? ენის სასწავლებელია. ინგლისური ენის სასწავლებელი კარტია. ანუ თითო იმას აწერია, ნახეთ. აი ესე აწერია. აქ ასე ანუ ესე თითოეულად აწერია რა, რა ასოზეც იწყება, ის არის გამოსახული. და უკან კიდე, უკანაც იგივეა რა, აქაც იგივეა, აქაც იგივეა. ძალიან საინტერესო რაღაცაა. ეს მე მგონი მერე ერთმანეთში ერთდება და აქ მაგრდება, მაგრამ ამითი მერე რა ხდება ვერ მივხვდი, ეს ესე. რაღაცის მიხედვით, თემის მიხედვით, ან ასობის მიხედვით უნდა ააწყო, როგორც მივხვდი რა. ამერებზე. ნუ რაღაც სასწავლებელია და ძალიან საინტერესოა. საბავშვოა რა თქმა უნდა ეხლა. მგონი საბავშვოა. ნუ ლამაზია. არ ვიცი ეხლა ეს რა ღირს, მაგრამ საინტერესო და უცხო რაღაცაა რა. მეორეში დევს, ნუ არ ვიცი, რაღაც ჩვეულებრივ მივხვდი რაცა. ტორტის კრემის გამოსაყვანია, ნახე, აქ ტორტის კრემი უნდა ჩაასხათ. მე მგონი ორი ცალია, ხო, ორი ცალია და თავისი თავი მოყვება აქ. ეს თავი აქ უნდა გაუკეთოთ და ესე უნდა გამოიყვანოთ. კაი რაღაცაა. ვინც აცხობს იმისთვის კაია ეხლა მე მარტო გამომცვლავს ვჭამ. ეს არ ვიცი რა არის. აი ესეთი რაღაცაა. გავხსნო და ვნახოთ. ეს ჩემ მეუღლეს ძალიან უნდოდა სხვათა შორის. იქიდან თვალს მიკრავს და ხელებს მიქნევს. მე არც ვიცი რა არის. აზრზე არა ვარ რა არის. რას რა არის? რა კაი. ესეთი რაღაცა მოყვა, აი ესეთი. ეს კუზასმენებს რომ მოყვება ხოლმე თავისი ბალიშები, ეგენია. და ეს იხსნება მე მგონი. ანუ ყურის საცობია, როგორც მივხვდი, ხმა რო დაახშოს უბრალოდ რა, ესეთი რაღაცაა. ანუ აი ესეთი რაღაცა არის. თუ კარგად დააფოკუსებს და მოყვება კიდე თავისი ყურის ისინი ზომები რა, რომელი შეიძლება ჩაჯდეს. რა საინტერესო რაღაცა არის. კაი ვეშია. მია, ვისაც მოგენატრათ, აი აქ არის, მია თითი დაუქნი ყველას.